თბილისის ინფექციური კლინიკის დირექტორი COVID-19 კლინიკური ჯგუფის ხელმძღვანელი თენგიზ ცერცვაძე ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში და უპასუხებს ჩვენს შეკითხვებს. ბატონო თენგიზ, საღამომშვიდობისა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით. ბატონო თენგიზ, სწორედ აი ამ ახალ პრეპარატებთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, რემდესივერზე მეტნაკლებად მანამდეც ინფორმაცია ცნობილი იყო, თუმცა დღეს პირველად მოვისმინეთ ინფორმაცია კამოსტატზე, რომელსაც ახლა იაპონიაში ცდიან. შეგიძლიათ უფრო მეტი დეტალი მოგვაწოდოთ, როდის შეიძლება კვლევის დასრულება სველოდოთ? კამოსტატზე მეკითხებით? დიახ. კვლევა ეხლახანს დაიწყო. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო ახალი პრეპარატი, რომელიც გადის კლინიკურ კვლევას COVID-19 პაციენტებში. ამიტომ კვლევა ჯერ არ დასრულდება, ესე ჩქარა ვერ დასრულდება, მაგრამ თვითონ კვლევის პროცესში შეიძლება ჩაერთონ დაინტერესებული ქვეყნები და ჰოსპიტალები და მათ შორის საქართველოს ერთ-ერთმა პირველმა გამოხატა სურვილი და დაინტერესება, რომ მონაწილეობა მიიღოს ამ მედიკამენტის კვლევის პროცესში. რამე თუ ამ მედიკამენტის მოქმედების მექანიზმი ის აბლოკირებს ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან ცილას აი ამ COVID-19 გამომწვევი ვირუსის ეგრეთ წოდებულ spike პროტეინს, რომელიც ძირითად როლს თამაშობს ამ ვირუსის უჯრედში შეჭრაში. და თუ ეს მექანიზმი, რომელიც მუშაობს ექსპერიმენტში in vivo, ის ასევე კარგად იმუშავებს პაციენტებში, მაშინ ეს მედიკამენტი შეიძლება გახდეს ერთ-ერთი ყველაზე უფრო პერსპექტიული და ეფექტური მედიკამენტი. შეიძლება რემდესივერზე უფრო მეტი ეფექტი სწორედ ამ პრეპარატს ჰქონდეს? ძნელი სათქმელია ამის თქვათ წინასწარმეტყველება. ორივე პრეპარატს აქვს ძალიან კარგი ბექგრაუნდი, ორივე პრეპარატის მოქმედების მექანიზმი ერთმანეთისგან განსხვავებული, მაგრამ ორივე საინტერესოა, ორივე მოქმედებს ვირუსის რეპლიკაციის, ანუ ვირუსის გამრავლების ძალიან მნიშვნელოვან, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან წერტილებზე და რომელი უკეთესი იქნება ძნელი სათქმელია, არის ვარაუდი, რომ ორივე იქნება ძალიან ეფექტური. ბატონო თენგიზ, რიგი რამდენად დიდია უკვე იგივე ამ სწორედ კამოსტატთან დაკავშირებით, ანუ ქვეყნების ჩამონათვალე რამდენად ფართოა, რომელსაც სურთ რომ სწორედ ეს წამალი მიიღონ მათ საკუთარ ქვეყნებში? ეხლა მე ზუსტი ჩამონათვალი ჩვენთვის არავის არ მოუწია, მაგრამ რამდენადაც ვიცით, ყველა წამყვანი ქვეყანა მსოფლიოსი ამაში დაინტერესებულია. ბატონო თენგიზ, თუმცა დღეს ითქვა, რაც ეხება რემდესივერს, რომ მაინც განსაკუთრებით საფრთხილი მიდგომა საჭირო ამ პრეპარატთან დაკავშირებით, გამომდინარე შესაძლო რისკებზე და გარკვეულ გვერდით ეფექტებზეც. აი, უფრო აი ამ რისკებზე რომ გითხრათ, რა რისკებზეა საუბარი, რის გამოც საჭირო აი ასეთი ფრთხილი მიდგომის გამოყენება? არა, რაიმე განსაკუთრებული რისკები ამ მედიკამენტს არ აქვს. ყველა მედიკამენტს აქვს პოტენციურად გვერდითი მოვლენები, აბსოლუტურად ყველას, განსაკუთრებით ძლიერ მოქმედ მედიკამენტებს, მაგრამ რემდესივირს არაფერი ისეთი არ აქვს, რამაც მისი ხმარება შეიძლება გახადოს სახიფათო და საფრთხის წინაშე დააყენოს პაციენტის ჯანმრთელობა. უფრო სხვა მიმართულებით იყო სკეპტიკური შენიშვნები. რამოდენიმე კვლევაში თქვენ იცით, რომ ახალი მედიკამენტის დამკვიდრება პრაქტიკაში არ ხდება ერთი რომელიმე კვლევით, ეს ხდება კვლევების ერთობლიობით, რანდომული დიდი კვლევების ერთობლიობით და შემდეგ ყველა მათი შედეგის დეტალური ანალიზით და იყო რამოდენიმე კვლევა, რომელშიც რემდესივირმა თითქოს ვერ უჩვენა მაღალი ეფექტი და იყო ერთგვარი იმედგაცრუებაც, ისევე როგორც ეს თანსდევს ყველა მედიკამენტს, რომელიც აქამდე გამოიყენებოდა
COVID-19-ის სამკურნალოდ იგივე ცნობილ პლაქვენილს, რომელსაც საქართველოში იყენებენ და მასზე იყო ბოლოს ესეთი დისკუსია გაჩაღებული, მასზეც იყო კვლევები, რომ ის არ არის საკმარისად ეფექტური, ასეთი კვლევები იყო რემდესევირზეც, ერთდროულადაც კი დაიდო ამ ორ პრეპარატზე უარყოფითი კვლევის შედეგები, მაგრამ შემდეგში უფრო ავტორიტეტულმა კვლევებმა და უფრო ავტორიტეტულმა ავტორმა, ასე ვთქვათ, და გადაცემის დასაწყისში დასახელდა ამერიკის ჯანმრთელობის ნაციონალური ინსტიტუტების ინფექციურ დაავადებათა ინსტიტუტის დირექტორი და მსოფლიოში დარგის ლიდერი ენტონი ფაუჩი, მან საკმაოდ თამამი განცხადება გააკეთა, იცით, მისთვის უჩვეულოდ თამამი, რომ რემდესევირმა მაინც ძირითად კვლევებში უჩვენა მაღალი ეფექტი და რომ ის გახდება, მან პირდაპირ თქვა, რომ ის გახდება, იხმარა ეს გამოთქვა standard of care, ანუ ძირითადი საშუალება აი ამ COVID-19-ის. ბატონო თენგის, უკვე ორთვიანი პრაქტიკა დაუგროვდათ ქართულ მედიკოსებს, მით უმეტეს რომ ყოველდღიურად იზრდება საბედნიეროდ გამოჯანმრთელებულთა სტატისტიკა. რა შეგიძლიათ თქვათ, რა ვიცით, რა იცით თქვენ ახალი, იმიტომ რომ ყოველდღიურად იცვლება მართალია ინფორმაცია, რაც შეიძლება გუშინ ვრცელდებოდა ამ ვირუსზე დღეს სრულად მცდარი აღმოჩნდეს ან ახალი ინფორმაცია გავრცელდეს, მაგრამ ის რაც ამ მომენტისთვის მეტნაკლებად უკვე არის მყარი და გარკვეული დასკვნების გაკეთების საშუალებას იძლევა. რა ვიცით ახალი ამ ვირუსის შესახებ და რამდენად დიდი არის ის საფრთხეები, მართლაც რაც ცავიდან ვრცელდებოდა თუ გარკვეულწილად შეიძლება ის საფრთხეები იყო პირველ ეტაპზე უფრო გადაჭარბებული. გვაქვს ჩვენ ასეთი იმედის მოგახსენებთ, იცით, ჩვენ ბუნებრივია რომ ვცდილობთ ვიყოთ ყველა სიახლის საქმის კურსში და გარკვეულწილად ამას ვახერხებთ. რა ვიცით ახალი, რამოდენიმე რამე. ერთი ის რომ დღემდე, აქამდე ყოველ შემთხვევაში არ არსებობდა და არ არსებობს მედიკამენტი, რომელიც დიდ რანდომულ კვლევებში დაადასტურებდა, უჩვენებდა ვირუსის საწინააღმდეგო დადასტურებულ ეფექტს. ასეთი მედიკამენტი არ არსებობს, ეს ერთი, რაც ნათლად ვიცით და შესაძლოა პირველი ასეთი გახდეს რემდესევირი, მაგრამ ჯერ თქვათ, მაინც მხოლოდ შესაძლოა. მეორე ვიცით ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ არ არსებობდა აი ესეთი საიმედოდ დადასტურებული სამკურნალო მედიკამენტი, არსებობდა რიგი მედიკამენტებისა, 10-15 მედიკამენტი დაახლოებით, მათგან ზოგიერთი ძველი მედიკამენტი, რომელიც იხმარებოდა სხვადასხვა დაავადების დროს, ზოგიერთი შედარებით ახალი მედიკამენტი, რომელთა კვლევებმა გვიჩვენა, რომ ისინი ვერ ჩაითვლებიან აი ამ კოვიდის მკურნალობის რადიკალურ საშუალებად, მაგრამ შეუძლიათ შეამსუბუქონ დაავადების მიმდინარეობა და შეამცირონ გარდაცვალების შემთხვევების შესაბამისად ეს მედიკამენტები სანამ გამოჩნდება რადიკალურად ეფექტური მედიკამენტი, მანამდე უნდა იქნეს გამოყენებული ავადმყოფების სამკურნალოდ და სხვადასხვა ქვეყნებში, მათ შორის საქართველოშიც ასეთ მედიკამენტებს ვიყენებთ. ეს მეორე რაც ვიცით. მესამე რაც ვიცით, ეს დაავადება იმაზე უფრო სახიფათო და ვერაგი გამოდგა, ვიდრე თავიდან ეგონათ. ეს არ არის უბრალოდ ბანალური ვირუსული პნევმონია, ისეთი, რომელიც თუნდაც H1N1 გრიპის დროს ან სხვა ვირუსული ინფექციების დროს ვრცელდება, ეს არის გაცილებით უფრო სახიფათო დაავადება, რომელსაც ახლავს მთელი რიგი გართულებები, მთელი რიგი ორგანოთა სისტემის მხრივ, გარდა იმისა, რომ ვითარდება ფილტვების სერიოზული დაზიანება და თან შესაძლოა ეს სხვადასხვა ტიპით მიმდინარეობდეს ეს დაზიანება, რაც ურთულებს ინფექციონისტებს და რეანიმატოლოგებს პროცესის მართვას და მოითხოვს მაღალ კვალიფიკაციას, მაგალითად იმისთვის თუ რომელი პაციენტები უნდა იქნեն გადაყვანილი მართვის სუნთქვაზე და რომელი არა, სხვა დაავადებების დროს ეს მარტივად წყდება. აქ ეს რთული გადასაწყვეტია, იმიტომ რომ
დაავადების ფორმები და მიმდინარეობა სხვადასხვა, შემდეგი ამ ავადმყოფებს ხშირად უვითარდებათ დარღვევები სისხლის შემდედებელი სისტემის მხრივ და ხშირია ტრომბოემბოლიური გართულებები, რაც ასევე მოითხოვს შესაბამის მონიტორინგს და შესაბამისი მედიკამენტების ხმარებას და კორექციას. ესეც ადრე არ ვიცოდით, არავინ არ იცოდა და პროცესში ვლინდება. საქართველოში უკვე დაფიქსირდა ასეთი გართულებების რამოდენიმე შემთხვევა, ისევე როგორც მათი წარმატებული მართვის შემთხვევები. ბატონთენგის მძიმე პაციენტებში დაფიქსირდა თუ საშუალო ამ სუბუქებშიც? როგორ გითხრათ, ეს ტრომბოემბოლიური გართულებები მაშინ, როდესაც ისინი დაფიქსირდა, ეს პაციენტები არ იყვნენ მძიმე. ამ პაციენტებს ჰქონდათ საშუალო სიმძიმის მიმდინარეობა, ხოლო აი ამ გართულების შემდეგ ისინი დამძიმდნენ. ბატონთენგის დაასრულეთ. დიახ, გარდა ამისა, და მე ვთქვით ერთი რომ ის უჩვეულოდ მიმდინარეობს როგორც პნევმონია, რომელსაც ახასიათებს ესეთი არატიპიური მიმდინარეობა განსხვავებით სხვა ვირუსული პნევმონიებისგან. მეორე აი ეს სისხლის შემდედებელი სისტემის საკმაოდ ხშირი ცვლილებები და ტრომბოემბოლიური გართულებები. მესამე ძალიან ხშირია, უფრო ხშირი ვიდრე მაგალითად H1N1 გრიპის დროს ბაქტერიული ინფექციები და არა მარტო ბაქტერიული პნევმონია, არამედ ხშირია სეფსისები და ძალიან ძნელი გასარკვევია დაავადების სიმძიმე და მიმდინარეობა გამოწვეულია ბაქტერიული გართულებით თუ ვირუსის, უშუალოდ ვირუსის მიერ და სხვა დაავადებების დროს, სხვა ვირუსული დაავადებების დროს ეს უფრო იშვიათი, უფრო იოლი გასარკვევია, ხოლო აქ ძნელი გასარჩევია, იმიტომ რომ მთელი რიგი კლინიკური სიმპტომები და ლაბორატორიული მარკერები ძალიან გავს ერთმანეთს და აქ გამოცდილმა ექიმმა უნდა აიღოს პასუხისმგებლობა თავზე უმკურნალოს ბაქტერიულ გართულებას თუ უშუალოდ ვირუსით გამოწვეულ პროცესს და ბოლო ძალიან ხშირად დაავადება მიდის ეგრეთ წოდებული ციტოკინური შტორმის თანხლებით. ეს სპეციფიკური სამედიცინო ტერმინია, მე ბოდიში ვიხდი ტელემაყურებლების წინაშე, მაგრამ ეს ნიშნავს, რომ ამ ვირუსის გავლენის შედეგად ორგანიზმში გამოთავისუფლდება მთელი რიგი ციტოკინები, რომლებიც იწვევენ ძალიან მკვეთრ საპასუხო რეაქციას ორგანიზმის მხრიდან, ანტივირ რეაქციას, რომელიც ხშირი მიზეზია, ყველაზე ხშირი მიზეზია ამ ავადმყოფების დამძიმების და ხშირად სიკვდილისაც. და ჩვენ ვისწავლეთ, უნდა ვისწავლოთ აი ამ ციტოკინური შტორმის მართვა, მაგალითად ამისთვის არსებობს ერთ-ერთი ძალიან ეფექტური მედიკამენტი ტოცილიზუმაბი, რომელიც ერთ ძალიან მძიმე ავადმყოფში ჩვენთან იქნა წარმატებით. აი მოკლედ ის რაც ვიცით და რაც ვისწავლეთ. ბატონთენგის ასევე არსებობს მოსაზრება, რომ მძიმე პაციენტებში გამოჯანმრთელების შემდეგ შესაძლოა დარჩეს ფილტვებში გარკვეულწილად გარკვეული პერიოდის განმავლობაში დაავადების კვალი. რამდენად იზიარებთ თქვენ ამ მოსაზრებას, რამდენად არსებობს ასეთი საფრთხე? დიახ, თქვენ ძალიან სწორად დასვით საკითხი და ესეც ამ დაავადების ერთ-ერთი ბერაგი თავისებურება, ასე ვთქვათ, რაც თავიდან არ ვიცოდით. თავიდან ფიქრობდით, რომ ეს არის ჩვეულებრივი ვირუსული პნევმონია, რომელიც მთავარია ავადმყოფი არ დაგეღუპოს და თუ ის გადარჩება, ის აბსოლუტურად გაჯანმრთელებული იქნება. ეხლა გამოჩნდა კვლევის შედეგები, რომელიც ამბობს, ჯერ ეს არ არის დადასტურებული, მაგრამ ამბობს, რომ შესაძლებელია ამ დაავადებამ დატოვოს კვალი გრძელვადიან პერსპექტივაში სასუნთქის სისტემის, ან არა მარტო სასუნთქის სისტემის, სხვა ორგანოთა სისტემის დაზიანების მხრივაც. თუმცა ეს მხოლოდ ჯერჯერობით პირველი შედეგებია და პირველი კვლევის ესეთი ვარაუდებია, ჯერ ეს დადასტურებული არ არის. ბატონთენგის ახლა ტესტირებაზეც გკითხავთ, დღეს გაირკვა, რომ 2 დღეში შაბათ-კვირიდან უკვე უფრო გაფართოვდება მიზნობრივი კატეგორია და დღეში უკვე 1000-ზე მეტი ადამიანი გაიტესტება. იმ ეპიდემიოლოგიური სურათის გათვალისწინებით, რაც დღეს გვაქვს, არის თუ არა ეს მაჩვენებელი დღეში დაახლოებით 1000 ტესტის ჩატარება და დაიყვანს თუ არა ასეთი კვლევა ამ მასშტაბის ტესტირება რისკებს მინიმუმამდე და ეს მასშტაბი მოიცავს თუ არა ყველა შესაძლო ინფიცირებულს, რომელიც შეიძლება დღეს ქვეყანაში იყოს. გეტყვით, ჩვენ აქამდე ქონდა ძალიან შეზღუდული რესურსი ტესტების რაოდენობისა
რაც განპირობებული იყო იმის, რომ ძნელია ხარისხიანი ტესტების შოვნა მსოფლიო ბაზარზე და კიდევ ზოგიერთი სხვა ფაქტორებით, მაგრამ საქართველოს აქამდე ამ სერიოზული ხარვეზის თუ დაბრკოლების დაძლევას ახერხებდა წარმატებით იმის ხარჯზე, რომ მართალია ცოტა ტესტებს აკეთებდა, ცოტას ატესტირებდა, მაგრამ ატესტირებდა იმ კატეგორიის ადამიანებს, ვისაც ეს ყველაზე მეტად სჭირდებათ. ანუ იმ სამიზნე ჯგუფებს მიზნობრივი კვლევა იყო ძალიან კარგად დაყენებული, იმ სამიზნე ჯგუფების გამოკვლევა ხდებოდა, სადაც კორონავირუსის გამოვლენის ყველაზე მეტი რისკი იყო და ამაში დიდი როლი შეიტანა იმ ალგორითმმა და იმ კასკადმა, რომელიც საქართველოს შეიმუშავა და რომელშიც საქართველოს პიონერი და მგონი ერთადერთია აი ეს ჯაჭვი მაქვს ხედულობაში, როდესაც პაციენტი, ვისაც რაღაც სიმპტომი ან რისკის ფაქტორი აქვს, რეკავს სასწრაფოში, შემდეგ ის უპრობლემოდ გადამისავარდება ოჯახის ექიმთან, ასევე უპრობლემოდ ცხელების ცელში ხდება 12 საათში ვის დადგენა ის ინფიცირებულია თუ არა და შემდეგ COVID ცენტრში. აი ამ მიზნობრივი კვლევით საქართველოს მოახერხა მცირე რესურსით ტესტირების მოსულიყო აქამდე ასეთი კარგი შედეგებით. ეხლა ძალიან ბევრი წუხდა ამაზე და ბევრი შენიშვნაც გამოითქვებოდა, რომ კი ბატონო, ეს კარგია და საქართველოს აშკარად არის წარმატებული, მაგრამ ტესტირების გაფართოება სერიოზული რეზერვია ეპიდემიასთან წარმატებული ბრძოლით და ასეც არის. დადგა ეს დღეს, რასაც ველოდით, ტესტების რაოდენობა შემოვიდა საკმარისად ბევრი და შემოდის და უკვე როგორც თქვენ მძანეთ 1000 ტესტი ჩატარდა, უახლოეს 2-3 დღეში დღიური ტესტირების რაოდენობა ავა 1700-1800-ზე, ხოლო სადღაც ერთი კვირა 10 დღის შემდეგ 3000-ზე. ეს არის ის რაოდენობა, რასაც ტესტავს დღეს ევროპაში ყველაზე წარმატებულ ქვეყანად ამ საკითხში მიჩნეული გერმანია. რა თქმა უნდა, ეს ძალიან დიდი წინგადადგმული ნაბიჯი იქნება ეპიდემიასთან ბრძოლაში, მით უმეტეს, რომ საქართველოს აქვს უკვე მიზნობრივი ტესტირების ძალიან კარგი გამოცდილება და უკვე ისიც იცის თუ რომელი სამიზნე ჯგუფები იყოს შემდეგი, სად გაფართოვდეს კვლევა, ძალიან მნიშვნელოვანია, არა უთაუბოლოდ გაფართოვდეს, არა ზოგადად მოსახლეობა გამოიკვლიო, ვერ გამოიკვლიო, თელ მოსახლეობას თვით ყველაზე წარმატებულ გერმანიას მთლიანად გამოკვლეული ყავს სულ გერმანიის მთელი მოსახლეობის 2.5%, ანუ მიზერი. საქმე იმაშია, რომ გამოიკვლიოს სწორედ ის ფენები და ის ადამიანები, სადაც მოსალოდნელია, რომ ეს ვირუსი იქნება და დღეს აი საბჭოს სტომაზე, სამინისტროში და შემდეგ რამდენადაც ვიცი მთავრობაშიც იყო ამაზე საუბარი, ზუსტად განისაზღვრა ის სამიზნე ჯგუფები, რომლებიც დაემატება აქამდე არსებულს. ეს არის მოხუცებულთა თავშესაფარი, ეს არის ჯანდაცვის მუშაკები იმ ჯანდაცვის დაწესებულებებში, სადაც უშუალოდ შეხება აქვთ COVID-თან, ცხელების ცენტრები და COVID ცენტრები, ეს იქნება სასწრაფო დახმარების ექიმები, ეს იქნება ტუბერკულოზის, ვთქვათ, დარგში მომუშავე ექიმები და სხვა. და რაც ყველაზე მთავარია, თუ აქამდე ტესტირება ხდებოდა ყველა იმ პირისა, ვინც ცხელების ცენტრში მოხდებოდა, ეხლა და ძალიან მნიშვნელოვანია ყველა მიაქციეთ ამას ყურადღება, რომ მოხდება ყველა იმ პირის ტესტირება, ვისაც უფიქსირდება ფილტვების ანთება, ნებისმიერი მიზეზით გამოწვეული ფილტვების ანთება, ან აქვს მწვავე რესპირაციული ინფექციის თუნდაც რაღაც ნიშნები, მაგალითად ცხელება ან ხველა, ქვეყნის ყველა სამედიცინო დაწესებულებაში ხას უზვამ, არა COVID ცენტრებში და ცხელების ცენტრებში, არამედ ყველა სამედიცინო დაწესებულებაში, ნებისმიერ სამედიცინო დაწესებულებაში, მაგალითისთვის აი ღუდუშაურის ცენტრში ან ინგოროყვას ცენტრში ან სადმე დაწვა პაციენტი, რომელსაც დაუფიქსირდა რადიოლოგიურად ფილტვების ანთება, მას აუცილებლად ჩაუტარდება ტესტირება COVID-ზე. ბატონო თენგიზ, თუ აი ამ ტესტირების მასშტაბებსაც გავითვალისწინებთ, თუ ასევე კონტროლირებადი და ზომიერი ზრდის დინამიკით გავივლით მომდევნო ორ კვირასაც, რომელიც როგორც გვაფრთხილებენ, ასევე იქნება განსაკუთრებულად რთული და გვმართებს სიფრთხილე. როგორი შეიძლება იყოს უკვე მაისის მეორე ნახევარი? თქვენ იზიარებთ თუ არა სინგაპურის კვლევითი ინსტიტუტის მიერ გამოქვეყნებულ ახალ კვლევას, რომლის მიხედვით 97%-იანი ალბათობით შესაძლოა
სწორედ ივნისის პირველ რიცხვებში საქართველოში პანდემია დასრულდეს. ხო, ისინი ამბობენ 97% და 100% ივლისში. ისიც მე გულწრფელად გეტყვით, თუ ჩემი აზრი გაინტერესებთ, მე მათემატიკური მოდელირებების და აი ამ მეთოდებით გაკეთებული დასკვნების და შეფასებების არ ვისჯერა, მაგრამ მე ჩვენი ექსპერტული გამოცდილებით ფიქრობ ზუსტად იგივეს, ანუ ჩვენი როგორც ექსპერტის, ექიმის, თქვათ პირადი ვარაუდი და მოლოდინი ამ შემთხვევაში დაერთვა იმ მათემატიკური მოდელირებით მიღებულ კვლევებს. დიახ, მე ვფიქრობ, ასე იქნება, უფრო სწორად ეს ეპიდემია მთლიანად არ გაქრება ჩემი ვარაუდით. ჩვენ უნდა შევძლოთ, რომ ეპიდემია როცა მივაღწევთ პიკს, შემდეგ ცოტა ხანი იქნება პლატო 1-2-3 კვირა და შემდეგ წავიყვანოთ დაღმავალი გზით და ამაში ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება მთელი საზოგადოების, მთელი მოსახლეობის საზოგადოებრივი პასუხისმგებლობის დონეს და იმას, რომ აი იმ დონეზე მაინც შეასრულონ მათ ის პირობები, მაგალითად სოციალური დისტანცირების და სხვა, რასაც აქამდე ასრულებდნენ და ასეთ შემთხვევაში ეპიდემია წავა დაღმავალი გზით და ჩვენ დაგვრჩება ეგრეთ წოდებული მართვადი ეპიდემია. ჩემის აზრით, ეპიდემია მთლიანად არ გაქრება. უბრალოდ კორონავირუსი არ გაქრება მთლიანად. გვექნება მართვადი ეპიდემია, რაც გულისხმობს იმას, რომ იქნება კორონავირუსით ინფექციის შემთხვევები, მაგრამ იმ რაოდენობით, რომელიც არ გამოიწვევს ესეთ განგაშტ და ცხოვრების პარალიზებას და საგანგებო ზომების მიღების აუცილებლობას. მაგალითად, ისე როგორც ეს არის ტუბერკულოზი. ჩვენ ხომ ვთანაარსებობთ ტუბერკულოზთან. აი ასე უნდა ვითანაარსებოთ კორონავირუსთანაც. მე შევარჩიე ამისთვის სიტყვა მოგვიწევს კოჰაბიტაცია კორონავირუსთან. და ბოლოს ბატონო თენგიზ ძალიან სენსიტიური თემა, თუმცა დღეს თქვენ თავად შეეხეთ ამ საკითხს და ამიტომ მინდა გკითხოთ. ჩვენ მოვისმინეთ ბოლო დღეების განმავლობაში არაერთი განცხადება, პოზიცია იმ ადამიანების, იმ ცალკეული ჯგუფების, რომლებიც ეჭქვეშ აყენებენ ექიმების წარმატებული მუშაობის შედეგებს და ამ ყველაფერზე მეტყველებს სტატისტიკა 529 ინფიცირებული ორ თვეში და უკვე 184 გამოჯანმრთელებული. ეს სტატისტიკა არის ყოველდღიურად მზარდი, მაგრამ მაინც კეთდება გარკვეულწილად სკეპტიკური განცხადებები, სკეპტიკური კომენტარები. აი რა გავლენას ახდენს ეს დღეს ექიმებზე, ფრონტის წინა ხაზზე მომუშავე ადამიანებზე, რომლებიც 24 საათის განმავლობაში არიან კლინიკებში, იბრძვიან ადამიანების სიცოცხლისთვის და რომლებსაც ამ ყველაფერთან ერთად სჭირდებათ მორალური გამხნევება და მხარდაჭერა. რა თქმა უნდა, ეს ასეთი კომენტარები და აი ასეთი დამოკიდებულება, როდესაც ხედავ, რომ იდება ძალიან წარმატებული შედეგები, ბოლოს და ბოლოს ყველაფერს განსაზღვრავს შედეგები. რაც არ უნდა სკეპტიკოსი იყო და რაც არ უნდა თქვათ ნეგატიურად იყო განწყობილი იმ შედეგების მიმართ, რასაც მიაღწია საქართველომ, ფაქტებს ვერავინ ვერ უარყოფს. ავადმყოფების ერთ-ერთი ყველაზე დაბალი რაოდენობა ევროპაში და გარდაცვლილთა კიდევ უფრო დაბალი რაოდენობა 1 მილიონ მოსახლეზე გადათვლით, მგონი საერთოდ ევროპაში ყველაზე დაბალი, ან ერთ-ერთი ყველაზე დაბალი, თუ არ ჩავთვლით რამოდენიმე ჯუჯა სახელმწიფოს. ასე რომ ამ შედეგებს ვერავინ ვერაულის გვერდს, ვერც კეთილის მოსურნე და ვერც სკეპტიკოსი. მაგრამ რა თქმა უნდა, ასეთი ინსინუაციები და აი ასეთი დამოკიდებულება მოსახლეობაზეც და ექიმებზეც, როგორ გითხრათ, გულის დაწყვეტის გზნობას იწვევს ყველაზე მეტად. ეს შეიძლება ამას გამოეწვია უფრო რაიმე ცუდი, უფრო რაღაც ხელების ჩამოშვება ან თქვათ აი თავდადებული, თავგანწირული ბრძოლა ამ ეპიდემიასთან, აქ ენთუზიაზმის განელება ან რაღაც თქვათ რაღაც მცდელობის მოკლება ყველაფერი, მაგრამ ამის მსგავსი არაფერი არ შეიმჩნევა. შეიმჩნევა მხოლოდ გულის დაწყვეტა იმის შესახებ, რომ კეთდება ზოგჯერ არასწორი და არაობიექტური შეფასებები და მე მგონია ეს სერიოზულ გავლენას ექიმების იმ ნაწილზე, იმ კოჰორტაზე, რომელიც დღეს მოქმედ 10 კლინიკაში და კიდევ უამრავ კლინიკაში, რომელიც დღეს არ მუშაობს COVID-ზე,
და ცხელების ცენტრი არ არის აი ის ექიმები ვინც ჩართული არიან საქმეში, აი ძალიან მნიშვნელოვანია, იცით, ვინც საქმეში ჩართულია, ისინი არიან ერთსულოვანი და ძალიან დიდი შემართებით, რომ გააგრძელონ ასეთი წარმატებული ბრძოლა. და რაც შეეხება სკეპტიკოსებს, ისინი ამ ეტაპზე ცდილობენ, რომ შექმნან რაღაც წარმოდგენა, რომ თითქოს რაღაცა ისე არ კეთდება საქართველოში, როგორ უნდა კეთდებოდეს, მიუხედავად ყველაფრისა, მიუხედავად ასეთი აშკარა დადებითი შედეგებისა, მაგრამ მე დიდი იმედი მაქვს, რომ ისინიც რეალური მტკიცებულებების წინაშე უძლური იქნებიან და შეცვლიან თავის პოზიციას და ისევ გამთლიანდება საქართველოში საზოგადოებრივი აზრი და ექიმების აზრი, როგორც ეს იყო მთლიანი ეპიდემიის პირველი 2 თვის მანძილზე. გაიხსენეთ, ეპიდემიის პირველი 2 თვის მანძილზე, ყოველ შემთხვევაში პირველი თვენახევრის მანძილზე, მთელი საზოგადოება დამოუკიდებლად პოლიტიკური შეხედულებებისა თუ რელიგიური შეხედულებებისა თუ სამედიცინო თქვათ მიდგომებში განსხვავებისა იყო ერთიანი. დღეს შეიმჩნევა რაღაც განსხვავება, რაღაც მცირე დაპირისპირება, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ეს დროებითია, იმიტომ რომ ფაქტები იმდენად უტყუარია დადებული, რომ ადრე თუ გვიან ყველა იზოლებული იქნება, რომ ამ მტკიცებულებების წინაშე აღიაროს, რომ ქვეყნის პოლიტიკა, ჯანდაცვის სამინისტროს პოლიტიკა და მთავრობის პოლიტიკა არის წარმატებული და ისევ გაერთიანდეს. დიდი მადლობა ბატონო თენგის, ძალიან დიდი მადლობა. გისურვებთ ყოველდღიურად სულ უფრო მეტ გამოჯანმრთელებულ პაციენტს. მადლობას გიხდით პირადად თქვენ ყველა ექიმს, რომლებიც დღეს COVID-19-ის მქონე პაციენტებს მკურნალობენ. მადლობა და მადლობა ასევე, რომ დაძაბული რეჟიმის მიუხედავად, სამუშაო რეჟიმის მიუხედავად, თქვენ ყოველთვის მზად ხართ, რომ უპასუხოთ მედიის შეკითხვებს. მადლობა თენგის ცერცვაძე, COVID-19-ის კლინიკური ჯგუფის ხელმძღვანელი, თბილისის ინფექციური კლინიკის გენერალური დირექტორი პასუხობდა მოამბის შეკითხვებს.